პირველ რიგში მინდა კითხვა დაუსვა ბატონ ფრიდონს. დიდი პატივია რომ ჩვენთან ხართ ბატონ ფრიდონ. მე რამდენადაც ვიცი ეხა როგორც ნათქვამი იყო ბატონი ანზორ ერქომაიშვილის თაოსნობით ჩამოყალიბდა თავიდან ეს ანსამბლი. მისი პირველადი სახელიც კი ვიცი სახალხინო ერქვა და მისი ქორეოგრაფი იყო რეზო ჭოხონელიძე. უკვე შემდეგ ქვენ ხართ უკვე ამ ანსამბლში და იწება რაღაცა აღმავლობის პერიოდი, რომელიც რა თქმა უნდა დღემდე არის გაგრძელებული, იმიტომ რომ ანსამბლის სახელი მთელი მსოფლიოს გარშემო ძალიან ცნობილია. აი, მოდით აი თავში ჩავიდეთ იმ წლებში, როდესაც თქვენ რუსთავში მიხვედით, რა დაგხვდათ და როგორ შენდებოდა ყველაფერი. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ქორეოგრაფი, არაჩვეულებრივი პიროვნება, რეზო ჭოხონელიძე, რომელიც მე დამხვდა იქ და იყო არაჩვეულებრივი ცეკვები. მე სუხიშვილის ანსამბლიდან გადავედი და იქ რომ ჩემთვის უჩვეულო იყო სიმღერა და ცეკვა. აი, იმიტომ რომ ცეკვის ანსამბლში გაზრდილი ვიყავით, ცეკვებს უყურებდი და სიმღერა მე მომეწონა ეს სიმღერა და სინთეზი ძალიან ლამაზი და კარგი გამოვიდა და ჩავერთე მეც აი ამ იმაში პროგრამაში და ერთად მუშაობდით მე და რეზო ჭოხონელიძე კაი დიდი ხნის მანძილზე. შემდეგ კი გადაიყვანეს სიმღერის და ცეკვის ანსამბლში, მე დავში რუსთავში და დღემდე ემსახურები ამ საქმეს. ძალიან ესეთი თათურთული პროგრამა იყო და დავდიოდი მთელი მსოფლიო მოიარეთ რამოდენიმეჯერ, ერთხელ არა, და ძალიან პრესტიჟულ თეატრებში გამოდიოდით. არაჩვეულებრივი წარმატება ჰქონდა ქართულ ცეკვას და სიმღერას და ცეკვა ერთად იყო რაღაც არაჩვეულებრივი მოსასმენის და არაჩვეულებრივი სახურებელიც. ვაკეთებდი ყველაფერს იმისთვის, რომ ანსამბლი ყოფილიყო წარჩინებული, ყოფილიყო ფორმაში, რეპეტიციები მიდიოდა ძალიან დიდი 3-4 საათი რეპეტიციებდით დღეში. და ისე რომ წარმატებული იყო რუსთავის ანსამბლი.